ამარჯობათ, მე ვარ გიორგი. დღევანდელი ვიდეო არის სტრიმის მომენტები, რაც იყო სამი სტრიმი შევკრიბეთ, რაც გამოვიდა, ეს არის. დავალაიკოთ აუცილებლად დღევანდელი ვიდეო და შემდეგი მომენტებიც სიხილოთ საუკეთესო მომენტები და უყურეთ ახლა ვიდეოს და დანახეთ ვინ არის დღევანდელი ვიდეოს სპონსორი. დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის HyperX, რომელიც აკეთებს კონკურს, რომელსაც ჰქვია HyperQuest-ი. აქცია ძალაში იქნება 18 ივლისიდან 9 აგვისტოს ჩათვლით. ძალიან საინტერესო ჩელენჯი შემოგთავაზა HyperX-თან, სადაც არის 7 დავალება, ზოგი დავალება არის ლიანთული, ზოგი მარტივი. ერთ-ერთი დავალება მაგალითად TikTok-ის გადაღება, ნუ წინასწარ არ დაგასპოილერებთ. განახებთ როგორ უნდა მიიღოთ მონაწილეობა. პირველ რიგში გადადით მოცემულ ლინკზე, შემდეგ მოგივათ მეილზე მესიჯი, რომელსაც გახსნით და გადახვალთ თქვენ პროფილზე. აქცია მოქმედებს მხოლოდ პარტიორ მაღაზიებში, ზუმერსა და ალტაში. როცა მიყვანთ და აჩვენებთ ტელეფონის ბუთს, თქვენ მიიღებთ 20%-იან დაკლებას, გისურვებთ ყველა წარმატებას და ჩაერთეთ აქციაში შეუძლებლად ჩემი ლინკით. მადლობა და დროებით. ორიც არის, მეორეც. იკმინება? არა. რა ქვია? ილი. რამდენი წლის ხარ? 16-ის. 16-ისო. ჩვენ გყავს ერთი ეგეთი. აი. 16-ის არის ეს. ვაფშე არ ჩანს. რა არ ჩანს? ვიზი ამბობ. ეს არ ჩანს? არა. არ არის საყვარელი მაგას ხი? არ ჩანს, ხო ვერ გავიგერა ვიზი ამბობ. ეხა აღარ ჩანს ხო, გავიდა გარეთ და. პიტი მყავდა, ხო? შეჯვარებული, შეჯვარებული იყო იმასთან, რა ქვია. აა, პეკინესი რო არის, იცი პატარა? ვაი მე, ასაშნელება გამოვიდოდა. ანუ ულამაზესი იყო, ასაშნელება მართლა. პიტი იყო, აი რა ვიდი მე და დაგლიჯა. აა. რა აგრეს სამხელა აგრე? ვაი მე, ჩემი პატარიკო, მოდი მოდი. ქსა, ქსა. დაჯექი? ადექი, ადექი. ოპა. იმღერე? მეორე 18-ში. ხარკი. ილი ხარკი. ჩაოტი, რაშიო. ხარკი, ხარკი. მოჯვი. ხო, ყველაფერი ისის მართლაც, აი მე. თათი ჩაარტყა და რაღაც ბიჟენიები. თათი მეორე 18-ში. მე, ერთად რომ მოგცეს ორივე? ოპ. ილი. ილი. ალო, გამარჯობა, ილი. როგორ ხარ საყვარელო? კურიც. ა პირობები მაინტერესებს. აა და რა შედის, ანუ კიდე სხვა არაფერი არ შედის მეტი? არა. აა დაქალი ხომ არის ყოთან და? დაქალი არ და? და არა, დაქალი ხო არ ყავთ, ანუ მე და ჩემი ძმა ვართ და. აა ხო არ ყავს, მაგრამ საღამოთი მეყავს. აა საღამოთი რომლისკენ, ბეიბი? კურიც. აუ თავი არ გაგიჩეჩ ხო შენ ხო შეფიცე. აა გამარჯობა ნინა დეიდა. კაი არ მწალი ეხა სალონში რა ბიჭო. კაი, კარგად ყურიც. აბჭალი სალონში რა ბიჭო. ალო. ალო გამარჯობა. ადაპტანდებით ადაპტერი. პირობები მაინტერესებს. რომელი საიტი დარეკავთ? რა არის? რომელი საიტი დარეკავთ? აა საიტიდან რეკავე ტელე ჯიჯიდან. რაღი 150 ლარი? აა და ამ საათში რა შედის თქვენი თამადობით? ა დაქალი ყავთ? დაქალი არ ყავთ, გარდაიცო. ა და სადაც ხოვრობთ თქვენ ტერიტორიულად, ბაბუ? ტერი კოკაკოლასთან? სა და რამდენ ხანში გეცხლებათ? აი დაახლოებით ასე 20 წუთში რომ მოვიდე თუ გეცხლებათ თავის ფაში. ნახევარ საათში და ბინა კომფორტული არის ხო ალბათ? ანუ და სკროლ სადმე დავაყენებ კარებთან? სკროლი თავარ და?
აა ჩეულებრივად ხო პრობლემა გარეთ ვერ დავტოვებ და მაგიტოვიც ახი სუდათ არ მიიღოთ ხო ხდებით ფოტოები თქვენია თუ თქვენი დის ა თქვენია კარგით მაშინ მე 30 წუთში შეგეხმიანებით და სკროლით შემოვალ ეგრევე საძირებელში დიახ ხო აღარ დავტოვო გარეთ არა ქალბატონო ანუ გარეთ სადავტოვო პადიეში ხوار დავტოვებ და სკროლით შემოვა რა ხარ ხარ ზიპერა ვერ გავკაი რა არის პროდიუსერია ხო პარაკ როგორც გიგრძნობთ ეს მარცხენას ანა გევლე უთხარ ეს ციტატა ჩუ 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 ან ზიპერა არის უკან მარტო აბა აი თემი ოჯახია ეცა ხელი ასე ხელი ხელი ასე ხელი რამდენი წლისები ხარ? It's years old. ეცა მარცხენა შე რო ხარ ანახო ქვია. რაგინო და მითხარი სკოლში? ეს რაგინო და მითხარი? რუსთავში რაგინო და მითხარი? აბა ერთი ხელის დაქნევაც. აგარი ხალხი რო პირველია დინა შენი გვარის პირველ დაბალო ასო თქვა ფოკუსი არის ხე არის პირველი კაც შეცა ფოკუსი ორი წამი ახმა რა მეღოც ეჩი გამჭირდება ხე არის პირველი ხა ხუ ხუ ბოლო ბოლო გინდა ბოლო რო გითხრა ეხა ბოლოც რო ეგრე გაუკვირდა ორი წამი უთხარი ბიჭო არა რაკომ არ ნახე ედმიტნო ის არ უთხრა კი ხოცე გაჭედა რაღაც. ფოკუსი ერთ წამი ჩუ. იაიო. უთარიო. თუ. რატო რაღაც არის საუბრება? ანუ ი არის ხო ფოკუსმა გაჭედა უცებ. აა, как дела, Марьяна? Э, я русский не знаю. А, картофель вот. ანუ ასე მაგ დამუღამური დაგიალა ხო ხდები? აა, ფასი მაინტერესებს და რატომ მეჩხუბები? აა, ჩემთან და თქვენთან თუ მოვიდე რამდენი? ორი. ანუ 50 გრამზე მევაჭრები? მარტივად ვაჭრები. ანუ ვაჭარი ხარ? შეჭი. ზუბილა. ვინ ვარ? შეხუარ ხარ. ვინ ვაჭარი? კი. ვაჭარი არ ვარ. მილოვა ზუბილა ანუ მე მყავს ჩემი მანქანა ზუბილა მერსედესი და მაგით მოვალ და იყოს 250 არ მინდა 50-ზე წუწუნი რატო ნერვიულობ ჩემთან არა საყვარელო რას ნერვიულობ შენთან ფისავა რამე დაბიო ანუ შენთან ფისავა რაი რამე აი დაბიოს აქციები თუ დაინახე ეხლა ბოდიში ანუ მართა ყობლოთ ავნერვიულები ხდები გენაცვალეთ და თქვენ ოდის გეცხლებათ უკაცრავად ბეიბი ლავი ჩვენ ახლა ფსალია დიახ გამხდარი დიახ ლამაზი მეორე გოგო არის მოშნი ანადი გავ მოშნი როგორი ანუ ნახე როგორ არის ჩემი მეგობარი არის ბოდიბილდერი და პრობლემა ხო არ იქნება მაგას პრობლემა არაფერი არ არის მაგრამ ეგ იხნიო არის იპონ გამხდარი და ძალიან ლამაზი მეორე არის მოშნი ის ძალიან ლამაზი თქვენ მენეჯერი ხართ არა, საყარელო, ეს ისე მე ვარ, ანუ მოშინე ვარ. აა, მოშინე თქვენ ხართ, ესე იგი, ცუციკო, შეგანდონო კურიცა. მეშევცისარო. როგორც აი, მაღაზიასთან თუ შეძლებთ, პაროსკი მომ. არ ნიეთო ეტა მაღაზიაში. მაღაზინ, მაღაზინ. ნიეთო. ეს ეს. რუსი ტაქსისტი გატოვა. ბიჭო, რუსი ტაქსი გა. უმბონერი იყიდა რა. აუკაცავთ შამპანიული და ბამბანე საიტა. საიტა. ოღონდ ანთესლია მინდა ბოს. ამა სიგარეტ წამომიღე და კოლა გესმის ბიჭო. სიგარეტა კოლა. შამპანიური აგერ 7 ლარად. თელიანი ველი აგერ. ვო ვო ვო. ზან კაზახსტანი, გრუზია, ბრაზილია. ბრაზილია.
ჩერმო.